მოგესალმებით Minecraft გავერსი და ეს რა არის? Oh my god, Minecraft-ში დავრუნდი ისევ. და კაროჩე, ამ survival-ს ვითამაშებ დახურვამდე და მოდი დავიწყოთ. ხო, ესენი არიან ჩემი მეგობრები, AFK 2002 და Minecraft-ი. ზდაროვა ყველას. AFK მიაფკდი? არა, მივაგვდი ზედ. აი. როგორც ყოველთვის თავიდან ავიღოთ ხეები. და რავი რა, ნახოთ რას გავაკეთებთ პირველ ეპიზოდში. ვფიქრობ ავაშენებთ სახლს. ა ბიჭო, ბევრი ეპიზოდი გამოვა, ხო? კი, და ამას გავთიშავ. და გიხაროთ ვითამაშებ. თუ თქვენ არ ითამაშებთ, მე მაინც ვითამაშებ. მე ვითამაშებ ეგ რაღაცაც. და ეხა გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, სტიკი და პირველ რიგში გვინდა წერაქვი. და ჩავიდეთ, რა თქმა უნდა, ვიპოვოთ ჩვენი სავარელი ქვა. ხო მოწვირა? კაროჩე. კაროჩე, ან ცოტა ქვას მოვიპოვებ და დავბრუნდები, თორე ასე რავი, მე მგონია რომ მოსაწყენია. აი, მოვაგზავნებთ ესე იგი. მოვიგზავნებ. ბიჭო, ვალამუს. ჰა. ვალამუს, იქით დავინახე რაღაც სოფელი, მერე? სადა? ხო და წამოდი და დავიპყროთ ის სოფელი. მოიცა ჯერ. ვაი სკელეტონები, ცუდათაა საქმე. ოუ. მოიცადე? კაი, მაშინ ღამე არ გვინდა ვიდეოს გადაღება, მოდი დაველოთ გათერებას ხეზე ავიდეთ და რა გათერდება დავბრუნდებით. კაი, ესე იგი ვაგრძელებთ. იმხელა ხეზე ავედი, რომ სკელეტონიც ვერ გამარტყავდა ის არს. კაროჩე, ჩემი crafting table-ი საწაიღეთ. მე გავაკეთე ახალი. მომეცი მერე, ახალი რა გაუჯობესე? ხო, რკინის ზოდებით. მომეცი, დადგის ადრე ბიჭო. მასტერ ნუბი ხარ. შენ დებილი ხო არ გიჭამია, რას ვირტყავ? დამაცადე ერთი წუთი, გავაკეთო რაღაცეები. დაგვაცა რა გადაღება. ტა. ტა. მაგარი სიტყვებია. არ მომბაძოთ. так და ეს ლაგ. დამაცადე რა, წამო ჰა ეხა. 2 3. ტა. ნუ ეხა გრაფიკებზე რა თქმა უნდა დაწეული მაქვს რომ არ გამილაგოს. და ვეცეთ. ვიძი. კარტოფილები მინდა მე? არა, კარტოფილები კი არა, ეს მინდა ხო ესა. ამით შემიძლია გოჭების ფერმა გავაკეთო. კაია გოჭები. საჭველი არ მოგვაკლდება. და არც ესენი არ მაწყეს. მერე მაინც დავთესო. კაი. კაროჩე, ეხა მოდი მოვჭრათ ბევრი ხეები და ბევრი ქვები მოვიპოვოთ, კაროჩე. და მაგარ სახლს ავაშენებ იმენა, მაგარი სახლის აშენება ვიცი მე. ერთი კაი სახლის აშენება ვიცი და იმას ავაშენებ. ვინ მაგდებს ერთი გაფიცებთ? არ ვიცი, მე არ გაგდებ. მე სამ დაჰაკა შენი სერვერი. დაჰაკა რა 25. გავადის გაგაგდო სერვერიდან? ხო. აი რა უშავ შემოდი. აი ესე იგი ეხა. კაროჩე, აფკ კაი გეყოფა მანდედან, მოდი. ნუ რა თქმა უნდა ესე იგი წამოდია მაქსეფია. ბიჭო, ჯერ ცოტა იმებს მოვიპოვებ, ცოტა წიგნებს მოვიპოვებ და მერე. ხო, კაი, ჩვენ ვარამდე ხეებს ვოჭრით. მაგალობა. ოპა, ბევრი ხეები გვჭირდება და ბიჭო, მე სანამ ხეები ვჭრი Minecraft, შენ წადი ისა ქვები. ეხლა მე მოვალ მე რასებს დაუწევ რომ აღარ გამილაგოს. გრძნობელობა დაუწიოთ, ნორმალურად ესე მე განთ. ბიჭებო, მოვილოცეთ. რა გინდა? 2 რკინის ხმალი, 5 ობსიდიანი, 5 იყო? ხო. ობსიდიანები გაკრას გამოგვაგდება, ფუშენი. გამოგვადგება. მართლაც. მოვალ. ეხა 24 ხე. გულემოს ვერ მომცემ წერა აქვს? კი, მოდი ახლა. აგერ დავაგდე. აგერ დავაგდე. დაბლა. აი, ეგეთ არის, აი. თავი არ დავისვერო. და იმედია ეხა ბევრი ხანი გადაიღებს როგორც შენ თქვი და არა 10 წუთზე გაჩერდება, თორე ვიდეო ჩამეშლება. აი, არა უშავს 10 წუთზე მაინც დავიფიტოვები, რომ არ გამეთიშოს. ჯერ სულ რაღაც 6 წუთი ავიღებ. ფუფ. მოკვდი. კაი, კაროჩე, ეხა დავითრევ ხეებს და დავბრუნდები მალევე. ხო, კაროჩე დავბრუნდით და რა ვიფიქრობ საკმარისი მოვიპოვი ყველაფერი. ეხა სწორ ადგილს ვიპოვით რა. კაროჩე, ნუ პოვნა რა თუნდა აგერვე. აი აქვე ავაშეროთ სოფლის გვერდზე. ოკეი. კაი, როგორც აი აქ ავაშეროთ, მოდი. აი აქ. ეს ბალახ-ბულახი მოასწო. ბიჭო. კიდის ხმალი. კაი, ეს ბალახ-ბულახი მოასუფთავე, მე მოვალ მანამდე. Crafting table. თუ ვინმეს უნდა რომ შემოგვიერთენ ეს, რა ვიცი, 12-დან 16 წლამდე ან 17 წლამდე, რავი, თუ გსურთ. შემოგვიერთეს Skype-ში დავწერ და დავივატებთ. კაროჩე, ხა ვერ ამინდოდა. აღწერაში დავწეროთ, მოკლედ. ხო, აღწერაში დავწეროთ, ხო უნდა. აქ რო ეხა შუშებიც მჭირდება მე და ესენი უნდა ავიღო. აბა ერთი მე სოფელში ვათვალიერებ. სოფელში გავატყავეთ უკვე სოფელი ჩემი კაი. რატო? და იმიტომ. მიტოვებული სოფელია, სოფლელები არ არიან. მაშინ უკვე ჩვენია. უჩები კაი. აუ კაროჩე, ასე დავუბრუნდ. კაი, ესე იგი ავიღე ყველაფერი მოვიმარაგე. ხო და ვაგზავნებ ჩვეულებრივ რიგში გადაღებას. კაროჩე, მეგობარიათ. ხო და ეხლა სახლი უნდა აგვეშენებინა ჩვენ აქ. დავიწყებ და მოდით ეხლა გვინმე მის დადგით, რა ქვია. ბიჭო. რა. კაი იდეა მაქვს მე. სახლი არ გვინდა სახლი ჯერ არა. ჯერ წავიდეთ მაღაროები დავიაროთ, აქ დებილური ის არის მაღარო ერთის მეტი ვერ ვიპოვე. ბიჭო, ამდენი რამე ხა ტყუილად მოიპოვე, დებილი ხო არ გიჭამია. მაშინ რამე წესიერი სახლი ავაშენოთ პატარა. მედი პატარა აშენე დროებით რო დავჭი. აი, აჰა, მაშინ აჰა, ქვის, ნახევარი ქვის ამით და ამის. და აქ რო ჩამოხვიდეთ არ გინდათ? არა, მანდ არა. აი, ესენი, აიღე. სად ვარ? სად არის ესა? მე სად ხარ? მე რა რკინაზე ვჩაიჩო. მამი, ის მოწია. წეხან ვიპოვე მაღარო მე და რკინები ვნახე. მაგრამ არ მოვჭერი ეს რკინები, რომ მინდა და ენახათ ხალხს და რო წამახვალ მოვჭრად ერთად. კაი. გავიკეთებთ მე რა ქვია. მე აი ქვის მაგ. მეც. და აბა სად ხარ? წამოვა წავიდეთ. სარ მიდიხართ ახლა? და ეს ადგილი დაიმახსოვრე. ქვები უნდა მოვჭრათ. მიდი შენ ჩადი და მომნიშნო. კაი. უაი, კიდები. მაშინ დამელოდით. შენ ჭრით უკვე. ოპ, ავიღეთ. სამია ვიღებ.